კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელს და ჩვენს მაყურებელს. მე როგორც უკვე შეგვიდით, ასე თუ მართლა დავბრუნდი პირდაპირ ეთერში, ჩემი და ალბათ თქვენი საყვარელი ქეთი ფარესაშვილი, რომელიც ამ ბოლო დროს აღარ გვანებიურებს თავისი პერსონით, ხო? არც რადიოში და არც ტელევიზიაში. ისე ხშირად აღარ ხო, არ ვიცი. ეს უკვე რადიოებს, ტელევიზიებს მოვკითხოთ, იმიტომ რომ თავისთავად მე ვაქტიურობ. კი. ანუ შემოქმედებითად ვიზრდები, ვმუშაობ და სულ რაღაცას ვაკეთებ. ხო, უფრო მეც სხვათაშორის ვიდრე ვაკეთებდი, მაშინ ძალიან აქტიურად რო ჩანდი. აი, ბევრად მეც, რა შედარება არ არის. აა, ბევრად მეც აკეთებ. ანუ მეტი სიმღერები, მეტი აქტიურობა. ხო, ეგ მითხოდა მეკითხა საქმის კუთხით, თუ თქვა შენი თავის განვითარების კუთხით. თქვა თვითგანვითარების ორივეს კუთხით. მაშინ საერთოდ არ ვაკეთებდი არაფერს, ძალიან ელემენტალურს და იმის მერე იმდენი გავაკეთე პირიქით და უფრო გამოსაჩენია ბევრად, მაგრამ ეს არ ვიცი, ხა ეს ალბათ მარკეტინგი გასავითარებელი. იცი რა, დღეს მაინც გონია რომ მარკეტინგი არის მთავარი მარცხი ზალა, იმიტომ რომ მარკეტინგში ელემენტარულად თუ ვერ ერკვევი, შესაძლებელია შენი თავი, შენს მიერ შექმნილი პროდუქტი ან ნებისმიერ რამ ვერ გაიტანო ბაზარზე, ხო, მომხმარებლად. ნამდვილად ეგრეა, იმიტომ რომ მე პროდუქტი იმდენი მაქვს და შემოქმედებითი ტიპიც ვარ და ხო, ანუ ამას ვაკეთებ სულ. შემოქმედებით წინსვლას ვიზრდები, ვაფართოებ, ვაფერო რადებ უფრო შემოქმედებას, მრავალფეროვანია რა მხრივ, აი, ანუ ენების მხრივაც იქ ქართული ბევრი ჩავაქსოვე, ესპანური, არამატო ბრაზილიური სამბები, ნუ ჯაზი, ბრაზილიური სამბას ვაფეროდი, ეს უფრო განმავითარე, უფრო ჩემი ის მივეცი, ჩემი საკუთარი ინტერპრეტაცია. ით გავაკეთე ეს ყველაფერი. ეს უკვე რომ მოიტანა, მაგრამ მოდი ახლა გამოცდილება, ხო, დრო. ეს არის ერთადერთი რადიო, რომელსაც მთელი საქართველოს უსმენს და უყურებს. და მოდი ახლა, კი, სრულიად საქართველოსთვის მოდი. მე ხარია, რომ შენ ხარ, ნანიკო. მე ხარია, იმიტომ რომ მუდმივად სიამოვნებ შენთან საუბარი. შეიძლება ჩემი მაყურებელმა და მსმენელმა არ იცის, მე და ქეთის კიდე რაღაცა ისეთი საერთობა აქვს, განსაკუთრებული ურთიერთობა. კი. და აი რა დროსაც არ უნდა შევხვდეთ ერთმანეთს, თითქოს იმ წერტილიდან ვაგრძელებთ ურთიერთობას, აი დრო რომელიც გამოტოვეთ თითქოს არ არსებობს. არ არსებობდა, ხო, იმდენად მე მესმის შენი და შენ გესმის ჩემი. ხო, ამაზეც ვისაუბრებთ, თუ რატომ გესმის. კი, სული ხარ, ხო. ხო, მაგრამ მოდი გავიწყოთ თავიდან, მაშინ როდესაც საქართველო ჯერ კიდევ ბნელი იყო, ციო და ხო, რა ვიცი, ძალიან ცუდი პირობები იყო იმისათვის, რომ თქვა ადამიანს ეკეთებინე ის, რაც მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კი, ყველა გაიგრა. კი, ყველა გაიქცა ამ ქვეყნიდან და ჩვენ კიდე ჩვენ გულებში ცხელოდა. კი, მე არ მიგრძნია არც უსინათლობა, აი რო ამბობენ, კი, როგორ არა, მაგრამ არა შენო იმ დროს არიყავიო და აი მე ვიყავი, მაგრამ როგორ გითხარ, აი არაფერი არ იყო, სინათლეც იყო ჩემთვის, სითბოც იყო. სხვა ურთიერთობა იყო რაღაცა, რომელიც ჩემთვის ბევრად მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე თქვა შვიდობა ახლა და ის ცივი გაციებული ურთიერთობა და ჩაკეტილი ადამიანები, ვიდრე ახლა გვაქვს. არა? რა თქმა უნდა, მაშინ იყო რაღაცა სხვა სიყვარული. აი, ისეთ სიყვარულს გძნობდი, რომ აი აფეთქებული იყო რა. მე რო არ წავსულიყავი სამღერად, ის ხალხის სახლთან ეზოში მოდიოდნენ და მეძახდნენ ქეთი და სამბა. ხო. ვერ არ გაჩერდება, თვითონ ხალხი არ გიქმნიდა მაგის, მას და უდიდესი სიყვარული. აღზევება, რა ვიცი, დედოფალი ვიყავი. მე ვიგძენი თავი, ალბათ ეხა ჩავრჩი იმ დედოფლურ. კარგი, ანუ ჩარჩე, როცა დედოფალი ხარ და ასე გრძნობ. დედოფალი დამარქვე სამბების დედოფალი, თვითონ ხალხმა მე არ დავირქვი და მე ვარ დედოფალი. მათ გამხარეს მე სულ მე. მაგრამ რატო სამბა ქეთი ამ რაღაცა ქართულ მიწაზე, სადაც ასეთი პოლიფონია გვაქვს ჩვენი სიმღერა, ანუ ამაზე საუბარი ახლა არის, იმიტომ რომ შეიძლება მთელი სამი გადაცემა ამას დავუდოთ. რატო აი ამ ქვეყანაში ბრაზილიური ჰანგები? იცი რა, მე და ის რაღაც ბავშვობიდან ძალიან პატარა ასაკიდან მაგ პოლიფონიოზე მაგ ქართულსაც ვღეროდი და დღესაც ვღერი ვარ, ვღერი და ეს ჩემ ცხოვრებაში სულ არის სხვათა შორის, მაგრამ თვითონ სცენაზე გამოსვლისას ახლა დათოლოლაძე იყო ჩვენი საოცარი ჯაზ კლუბი ჩვენი. არ ვიცი რა, დათო მგონია უკვე რომ იყო რაღაც არარეალური პერსონაჟი, იმიტომ რომ იმდენად ჩემ წამოსახვაში რაღაცა ისეთი ფილმის გმირისავით არის და რაღაც ფილმის გმირია თუ რაღაც, აი არასებობს თითქმის დღე რომ მე მაგაზე არ ვიფიქრო ხოლმე. ეს იყო ჯაზ კლუბი, ვინც გახსნა დათო ლოლაძე და გია მანჯგალაძე. დათო ლოლაძე აღარ არის ჩვენთან და ამ სამყაროში გიას მოკითხო, მაგრამ გია მანჯგალაძე არის და კიდე კაირო არის და ძალიან არის სიყვარული, კი აღარ ქვია ეს არის რაღაც სხვა ურთიერთობაა. ხო და ამათ გახსნეს ეს ჯაზ კლუბი, მაგრამ მართლაც აი სკოლაში რო ვიყავით რაღაც ბოლუკლაში და
მაგ დროს თქვა დათო რომ გავხსნითო ამ ჯაზ კლუბსო გაგიხსნიო მე შენ ახლა მან ხო მიცოდა რომ მე ბავშვობიდან მღეროდი და ჩვენ მღეროდით ქართულებსაც იქ summer times მღეროდი უკრავდი დათო საქსაფონზე უკრავდა რაღაცა ეს ძალიან საინტერესო ძალიან ლამაზი იყო რა და დაბადების დღეებზე რაღაც ჯემ სეშენები იმართებოდა ესე ძოღონთ ესეც შინაურულ წრეში და მე გაგიხსნიო ამასო შენ ნახავო და აც დავიჯერე მეთქი რაღაცას ნუ ახლა ოცნებობს ბიჭია ესე ვიფიქრო წარმოუდგენელი იყო ეგ საქართველოში. ნამდვილად წარმოუდგენელი. მართლა წარ. აი ამას ვიმღერებ, ელჯერო სცენაზე ვიმღერებ, აი ესეთი ვიყავი რა და ხო და შენო სამბებიო მოგიხდებაო და მე ეს დათოს გადაწყვეტილება იყო რომ შენ სამბა უნდა იყო. ხო დათო შემოთავაზება იყო. მართლა. ეს არ ვიცოდი. დათო მეთქი ჩემი ეს ბედისის იყო განსაზღვრელი თქო. ასულა დაუნახია რა. ხო სამბებიო და რა ხო არ ვიცი არაფერი არ მიპასუხია არც მიფიქრია ჩაულებრივად მივიღე და მოქონდა მას კასეტები ჩემთან მას ხო კასეტები იყო ჩემთან ხო და ეს კასეტები რაც ავიდა რო უსმენდი და მე თვითონაც დავინახე ეს ტანა მარიას სამბა ეს ბომ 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 ჩი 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 ბო ლაია ლაია და აი ეს ამით უნდა გამოვიდე რაღაცა ბედი არის რა აი ბედის წერები არის რომ აი თვითონ გეძახის და კარნახობს რითი უნდა გამოხვიდე შენ სცენაზე თორე იმდანარჩენ ყოველს მაინც ვღეროდი რა თქმა უნდა გჯე რა გწამს ბედის წერის მოდი ცოტა ხანი შენი კარიერა შევასრულე. ეგ ყველაზე საინტერესოა რაც ვკითხე. ბედის წერის როგორ არის იცი? თან ჯერა, თან ამჯერა, ანუ მე ვარ ესეთი კონცეფცია არისო. არსებობს ბედის წერა, არსებობს კარმაც, არსებობს ასტროლოგია, ასტრონომია, ასტროფიზიკა, ყველაფერს აქვს გალაქტიკა. არსებობის უფლება, ხო? მაგრამ არსებობს რეალობის მართვაც. ხო. შენ რომელსაც დაიჯერებ ყველაზე მეტად და რომელსაც შენ მიყვები, აი ის არის შენი ცხოვრების არჩევანი და მე ყველაფერს მჯერავს რა პარალელურად. ან შენ ანუ აღიარებ ყველაფერს. მეც აღიარებ, მაგრამ შესაძლებელია შენ ცხოვრება სხვანაირად წასულიყო, შენ რომ სხვანაირი გადაწყვეტილება მიიღო. შეუძლებელი. შეუძლებელი. ამას აცდენოდი მე მგონი, შეუძლებელი. შესაძლებელი როგორ არისო, მაგრამ შეუძლებელი იყო ვერ გავძლებდი ესე მგონი, იმიტომ რომ აი თავისით აი ესე ვიღაცა რო აგიყვანს და გატარებს და დაგაჭენებს მიკროფონს და გაკეთებინებს რაღაცას, აი ესეთი რაღაცა რა თქმა უნდა შემეზო წინააღმდეგობის გაწევა და მეთქვა რომ არა, მე უცხოენებში ვწავლობდი და უცხოენები თარჩითაეთო თარჯიმნობას ვაპირებ. თარჯიმნობას კი არა, ხო, თარჯიმნობას ინგლისურიენის, სპეციალისტი. ხო, წერა მიყვარს ძალიან, ყოველთვის მიყვარდა წერა, თარგმნა მიყვარდა და მაგას ვაპირებდი, რომ ეგეთი ტიპი ყოფილიყავ და ფიზიკა მიყვარდა, კვანტური ფიზიკა. სათოცხვატე სცენაზე მდგომი ადამიანი ჩემი თავი არც საწარმოა. ფიზიკაში ასე 5-ოსანი წარჩინებული მოსწავლეები. არა, ფიზიკაში. თუ უბრალოდ გესმოდა. უბრალოდ მესმოდა, დეიდა იყო ფიზიკოსი და ძალიან ხშირად მეცადინობდი და სწავლო, აი ეგ კვანტური. ანუ შენი სამყარო იყო. თემები ფიზიკოსობა მომწოდა, მაგრამ არ მიფიქრია ფიზიკოსობა, იმიტომ რომ არა პერსპექტიული ჩანდა და მაგიტომ არა. ანუ ბავშვობიდან რაციონალი იყავი? ესე გამო არ ვიცი, მე ყველაფერი ვარ ერთად. აი რაღაცნაირი ფენომენი ვარ. არა, უცნაური ადამიანი ხარ. ხო, აი რაღაც. არა, უცნაური ეს მე კი არ გეუბნები, ჩემი დამოკიდებულება კი არ არის შენს მიმართ. ბავშვობიდან აი სულ ქეთი მე მახსოვ ხარ, რაც ჩემი თავი მახსოვს. ყველა ძალიან უყვარ ხარ, მაგრამ ყველა რაღაცად აა ქეთი, ანუ ყველა რაღაცა უცნაური დამოკიდებულება აქვს შენს მიმართ. არის რაღაცა განსხვავებული შენში, რაც ჩვენ გვაყურებინებს შენს მიმართ ცოტა რაღაცნაირი ღიმილით. რა არის უცნაურობა შენი? აი მეც არ ვიცი რა, იცი როგორ წარმომედგინა? ხო, ხასიათი. ეგ ჩემ თავს მე თვითონაც ხო ეგრე ვიცი და ვხედავ, კი. და ის თუ გახსოვს, იყო ბარბარას წესები თამაშობდა სმიშნაძე ჩემთან. აი ეგეთი ტიპაჟი, ჟათ ხედავ ჩემ თავს რა. ჩვენც ესე ხედავთ. ნუ მე პირადად კი არა. ხო, ბავშვობიდან ესმის, მისრო ქეთი არის განსხვავებული სასაცილო ადამიანი. ხო, აღარ მინდა გეწყინო სასაცილო. არა, სასაცილო ცუდი გაგებით არის. სმიშნაძე ჩემ კანონი, იუმორი ძალიან ძალიან ბევრს ვაცინებდი და მხიარული ძალიან. ხო, ერთი მაგრამ ჩემ გულში ნუ აი მინდა აუცილებლად კითხო, მე ერთი მახსოვს ზაზახუციშვილი ყვებოდა რომ ეს ქეთი ფარესაშვილი გადამრევსო გუშინ და გაუარეო ჩაწერა ქონდათ და რაღაც კონკრეტულ დროს ქეთი უნდა ჩამოსულიყო და ზაზას წაიყვანო სტუდიაში. რა ხდება ამ დროს? ქეთი ჩამოდის 9:00 საათი დაგვიანებით, ზაზას მანქანას გვერდს უვლის, იმიტომ რომ არც ახსოვს რომ ზაზა ელოდება და ფეხით მიდის სულ სხვა მიმართულებით. ეს არის ქეთი ფარესაშვილი, ხო? ძალიან მაგარია, მაგრამ იმიტომ რომ ვიღაცა მას ხვემას ამერიკას და შემითახდნენ და ამერია რაღაცა და წავედი
ეხა ვიღაცებს ხო რაღაც ეგონათ რომ რაღაცა ისეთი ხო და საყარა იმიხარ ამ დროს არა ხო სამპორტავნებში ამ დროს შენ კი მიცნობ რომ საერთოდ არა არა მაგ ეგ თვისება არა არა ჩვენ ამას სასაცილოდ ყვებოდით რომ ნუ აი რა საყარელი რომ კიდევ ერთხელ დაარგად მიცნობენ ხო კი კი მაგრამ ნახე რა ხდება ხო ადამიანები რომლებიც თქვა საზოგადოებისთვის არიან დადებითები ბევრს იღიმიან ბევრ კარგ ენერგიას გასცემენ არიან სუმხიარულები სახლში არიან ჩაკეტილები ან უფრო ინტროვერტები არიან და ბევრად უფრო ძიმეები არიან და ბევრად უფრო დიდი დრამა აქვს შეგნით ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია შენ ხარ ძიმე ადამიანი არ ვიცი მე მგონია რომ ძალიან სუბუქი ვარ იმდენად სუბუქი ვარ რომ ხალხს არ ეჯერება რომ შეიძლება არსებობდეს ამდენი სუბუქე და ეს უკვე სირთულეში და სიმძიმეში გადადის ხო იმდენად სუბუქი ვარ თქო და ჩემი სამყარო მაქვს აი ჩემი ხე აი ჩემი კავშირი მაქვს სამყაროსთან ამ აქ უნდა ვიყო მარტო ხო ეს ჩემი სამყარო საერთოდ სხვა რაღაცაა აი რა რა არის შენი სამყარო აი მე მაქვს აი ცივილიზაციებთან პლანეტებთანაც აკ დედამიწასთანაც აი ჩემი დამოკიდებულება და ყველაფერს ვაღიარებ აბსოლუტურად და ყველაფერთან მაქვს დამოკიდებულება და ურთიერთობა ჩემი. რასაც ჭირდება დრო. და არ გაბნევს ამდენ რამესთან, ამდენ ვინმესთან, ხო? ხო, ცოტა ვარ ეგრე, მაგრამ ეგ მეხმარება ძალიან თუ კარგად დავამყარე აი სწორი კონტაქტი ხომ ეს სამყაროსთან ზეციურ ზალებთან მაშინ ყველაფერი გამოდის დედამიწაზეც იმიტომ რომ ეს ყველაფერი ურთიერთ კავშირშია ეს არის სულ თელი ერთი პლანეტების თელი გალაქტიკა თელი კოსმოსი არის ყველაფერი აი როგორც აი ჩვენი ერთი ადამიანი ხო ვართ ხო აი ჩხილი თითი აი ესეთი რაღაც არა ერთ ადამიანი არის მთელი გალაქტიკა გალაქტიკაა და სულ რაზე ვფიქრობ რომ ისეთი წესრიგი გვაქვს სამყაროში მართლა ძალიან დიდი წესრიგია და ჩვენ ადამიანები რაღაცა ვცდილობთ რომ ეს წესრიგი ავრიოთ და ბუნება ამას აკპატიოს იმიტომ რომ ჩვენც არ პატიობთ სხვას რომელიც ჩვენს წესრიგს გვირას ხო როგორც კი შემოდიან პირაციულში იჭრებიან ჩვენც რეაქცია გვაქვს ხო ასე არის ბუნებაც და მგონია რასაკეთებ იმისთვის რომ ჰარმონიაში იყო აი ამ ბუნებასთან თქვა სიმღერა შენთვის ეს თავი ინსტრუმენტია რომ შენი თავი გახსნა და გამოუშვა მაგრამ გარდა ამისა რით არ ვიცი იმყარებ თავს ამ სამყაროში რომ კარგად იყო აი ამ ზუსტად ამ გალაქტიკასთან ურთიერთობით ცალკე არის სიმღერა და ცალკე არის ჩემი აი ეს წერა მიყვარს კიდევ ძალიან აი ეს ყველაფერს თარგმნი ხოლმე ახლა სტატიებს ახლა საფლეასში რაც არსებობს ყველა ამბავი ძირითადი ამბები ვიცი ძალიან მაინტერესებს და ამას ხშირად წერ თარგმნი და რაღაც პერიოდი ჟურნალშიც დავიწყე მუშაობა აი პოლიტიკას მაინტერესებს პოლიტიკურ სტატიებსაც თარგმნიდი და რა საინტერესოა ძალიან ხონდა ჩემში არის იმხელა თელი სამყაროა საერთოდ ყველა ადამიანშია სამყარო მაგრამ ვინ როგორ აღიქვამს და ვინ როგორ გახსნის და ვინ როგორ განავითარებს და მე ასეთი დავიბადე რომ აი ეგეთი ვიყავი ყოველთვის და ვიცოდი რომ მაქვს ძალიან დიდი კავშირები ძალიან სამყაროსთან და ადამიანებთან მაგრამ ფიზიკურად ამას ვერ ვახერხებ რომ ну, ჯერ დრო არის კიდევ, იმიტომ რომ ჯერ გავაკეთო ის, ხო და ეს ჩემი სიმღერა არის მაგისტვის დასაკავშირებელი. ანუ ხიდია ხო ერთგვარი? ხო. ხერხი რომ დაუკავშირდე ადამიანებს, გადავცე ჩემი გრძნობები, ავიღო მათგან, თქვენგან. ეს არის და ამას სამდენად ვახერხებ მარკეტოლოგი მჭირდება. არ ფაქტია რომ ახერხებ, იმიტომ რომ ნუ არ ვიცი. გვიხარია შენი დანახვა, ეს არის ყველაზე მინიმუმი. ვაი, მე ძალიან მიხარია ეგ მე. კი, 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 კი. ლოკალურად, ეხა მინდა სოფლიოზე, რატომღაც სოფლიოზე არ გავსულვარ, იმიტომ რომ გაქვს ეს გეგმაში? არასდროს არ მქონია ეხა დამეწყა, თუ დამიჯერებ, აი მე რუსეთშიც როგორ მეპატიჟებოდნენ, არ ვიცი რა, არც მითქონს, აი პირდაპირ ფიანდაზით მთხოვდნენ, რომ ჩამოვიდა ოლიგარქი ერთი. ხო და ну и крусечи унтота цаквана да арафри тави гавигиже да ацаве исец удат мовикеци ро дгемден цхвения да бодиши винда им кац моухаде им бичи иго ахалгазда эха гаистебода ხო და აქედან მაინც თუ ოდესმე მოისმენს ბოდიშოფი ისეთი უხეში და საშინელი საქციელები ჩავიდინე სამარცხვინო ძალიან ძერაფში ვერ გავაკეთებ ცხოვრებაში ჩავედი არ ამიტომ რუსეთში აი ესეთი ვიყავ ცოტა გოიმურად მომიგეცი ყველაფერი მაინც ძალიან კარგად არის და კარგია ყველა არ ხდება ყველა არაფერი იცი რა ალბათ არ ხდება იმიტომ რომ საქართველოს არის სამყაროს ცენტრი ესე მგონია ეზოთერულად ხო ქეთი გადაცებულია ეზოთერიკით და ამიტომ არა დედამიწა სულ და ზოგადად კავკასიონი ხო ჩვენი მფარველი ესე იგი კედელია რომ ზედაზე ანუ სამყარო ესე იგი საქართველო არის ხო ხო ცხო გიყვარს და
მეტა მაყურებელს უყვარს ალბათ, ხო? გსმენელსაც და მაყურებელს. ახლა ნახე ჩვენ ორმაგი, ხო, დატვირთვა გაქვს ჩვენთან გვისმენენ ახლა. ნაწილი მაყურებლების ამს ვერ ხედავენ, მხოლოდ ახლა ისმენენ ჩვენს ხმას. ამიტომ ბევრად უფრო კარგად ისმენთ, ხო? ანუ საქართველო განსხვავებული ქვეყანაა? ხო, განსხვავებული ქვეყანა განსხვავებული არა იმაში, რომ მთელი მე დედამიწები ვარ აუცილებლად, მაგრამ აქ რო ვარ, აქ რახან დავიბადე, საქართველოს საერთოდ ამბობენ, ის ჩემი აზრი კი არა, რომ ეს პატარა მინი მსოფლიოა რა, აქ არის ყველა კუთხე, იმიტომ განსხვავდება ყველა კუთხე ერთმანეთისგან, რომ აი ყველა მართლა ყველა კლიმატური ზონა გვაქვს ახლა თუ ასე ზედაპირულად ვიტყვით, მართლა მართლა ესე გვაქვს და აი წყობა, იმიტომ რა საჭიროა, ნუ მე ამიყავს გართულება არაფრის და საჭირო წავიდე, როცა აგერ აქიდანაც შეგიძლია მიაწვინო ხმა ეგეთი. დღეს უკვე ამის კომფორტი და საშუალება გვაქვს, რომ არის ამის კომფორტი და საშუალება, ყველას მივაწვინოთ ხმა. ხო და ანუ თელი დედამიწა მაინც ჩემი სამშობლოა, ესეც მაქვს. კოსმოპოლიტი ხარ, ხო? კი, რასაკურველია. მეგონი ყველა ვართ მეტნაკლებად, უბრალოდ მე რაღაცები ისე გვბლოკავს, რომ მე რაღაცებზე ბრაზდებით, მაგრამ აცნობიერებს ზოგი ვერას. ზოგი ვერა, მაგრამ დროთა განმავლობაში ყველა ამას გავაცნობიერებს, ეს ჩემი აზრია. ქეთი ცოტა დრო ხრჩება და მოდი ახლა შენ ფესტივალზეც ვლაპარაკოთ, რომელიც იგეგმება ახლა. მე მგონი ეს ერთგვარი ნაბიჯი იქნება, რომ შენ გააფართოვო და გახვიდე საქართველოს ფარგლებს გარეთ. ეს არის სამბის ფესტივალი, ხო? რას მოიცავს? დავაარსეთ სამბა პროექტ ჯორჯია და სამბის ფესტივალი, სამბა ფესტივალი. ეს მოიცავს იმას, რომ სამბა არის იმდენად მაღალი ვიბრაციის მუსიკა, ეს სოფლიო მუსიკა, ძალიან ახლოს არის ქართველებთანაც, რატომ უყვართ ქართველებს, რატომ დაიწყეს ეს? მართლა გვიყვარს, ძალიან გვიყვარს და მასიურად. ნამდვილად, მთელი რიტმები, თუ კი რამე რიტმი, იგივე ქართულ სიმღერაში, ესტრადაში გინდა, სადაც გინდა, აფრიკული რიტმები და მთელი ჯაზი, ეს არის თავარი ფერების შემძენი და თავარი ძირთაი საფუძველი რიტმებს არის სამბიდან და სამბებიდან, მაგ ბრაზილიის ეგ არის ამ საფუძველი მთელი მუსიკალური. ანუ მე სამბა დავშალეთ და გახდა ბევრი სხვადასხვა ჟანრი, გავაჩინე. საკურველია, ნებისმიერი სიმღერაში მოგცემ ქართულ სიმღერას, სადაც არის სამბის რიტმი, რო არედოს იმას. კი, მართლა არაფერი არ ვარგებ და ეს რიტმები სულ ეგ რიტმებია რა, ეს აფრიკული რიტმებია რა, სამბის, ხო? ამიტომ იმდენად მოიცავს ეს ყველაფერს და პლუს ეს ენა მომწონს ძალიან, პორტუგალური, რომელიც მარტოში არ არის, ჩემთვის ჟიში არის ეგენა, პორტუგალიური. ხო, ძალიან მუსიკალური ენა, იმდენად მუსიკალური ენა, რომ მომეცით ნებისმიერი ტექსტი და ნებისმიერ მელოდიაში ისმება. ეგეთი რამე გაგიგიათ, ხო? ესეთი ჟღერადი და მუსიკალური. საოცრება, ხო, ეს ენა, ეს ვინც იცის? აი ამიტომ ღერი სამბას რო. მაგრამ ბევრი მღერი საქართველოში? საქართველოში არა. აბა ფესტივალში რა, ფესტივალი? აი როგორი გეგმინდა რო ბევრმა იმღეროს ეს, იმიტომ რომ ძალიან ბედნიერება იქნება, ბედნიერად თავს იქნებ, მე განვითარება პიროვნული, სულიერი, ნუ ეს კულტურათაც სულა აუცილებელია რო ქართული. ეს საერთოდ ესია ყოველთვის რო ერთმანეთ ურთიერთცვლა არის და ესე იქნება შედევრი და ნებისმიერი მუსიკა, ესე არ არის ეს რომ აი იქიდან იქ უნდა იმღეროს იმე იქ, ანუ რა, ამან ქართული, ყველაფერი ქართულიც და ნებისმიერი ისა ეროვნების მუსიკა არის რაღაცა საერთო აქვს ყველას რა. და სამბები არის ის, რომელიც შესაძლებელია რომ განავითაროს ჩვენი, ანუ მომავალი სილაღე შემატოს ჩვენს ქვეყანას. რა იქნება ფესტივალზე, ხო, ვიდრე გვაქვს დრო. აუცილებლად ამისთვის ჭირდება, რომ ქართველებმა, ბევრმა ქართულმა მუსიკოსმა ნელ-ნელა, ეხა წელს რეზო და ბავშვები და კიდე ლექსო ჩუბინიშვილი არის, ჩამოდის იქიდან, გერმანიიდან და ეს არის ნევიოლინია, მაგრამ გიტარაზე უკრავს სამბებს და თამღერის და იმას მივაღებენ, კიდე აქ არის სუტა, ციციკური მომღერალი, ახალგაზრდების და სუტა მღერის იმას სამბებს. სუტა უნდა ვამღერო. მართლა ეს ხო იტალიაში სწავლობდა რაღაცა პერიოდი, ვოკალზე უფლებო და მახსოვს ასე. ძალიან კარგი ვოკალია ხმაქვს სუტა და აი ეს რეზო და ბავშვი ჯერჯერობით აი ესე ვიწყებთ, პლუს ეხა ვეხოწები ზაზახუცეშვილს და ვლომ ლაშას რომ ჩაგვერთონ ამ ფესტივალში და აი ესე ვფიქრობ კომარტელის თუ ჩაგვერთვება, ძალიან მადლობას ვიტყვით და ხო, ეს იგეგმება სამბა ფესტივალი ბათუმში 19 11 არც ნაკლები ბათუმი, იმიტომ რომ ბათუმი ზღვის ქალაქი, ას სამბას სხვა უხდება და 19 აგვისტო და ჩამოდის ძალიან მაგარი ისეთი ჯგუფია, რომ აი მე უნდა ჩამოვიდე, რადაც არ უნდა დამიჯდეს, რადაც არ უნდა დამიჯდეს. მართლა
ეხა გეტყვით, ამდენი ხანი, ამდენი წელიწადია, რომ მუსიკას ვემსახურები შენ იციეს და ხალხმაც ალბათ იცის, რომ ბავშვობიდან, რა ვიცი, რა წლის და 9 ასაკიდან ვარ მაგ სფეროში, მაგ მუსიკაში და სიმღერებში ჩართული და აღარ ვიცოდი თუ რამე გამაოცებ და ახალი. ნუ ახლა მოვისმინე ჯექსონი, ფაიარი, ზავინული, ყველაფერი, დელა ფიჯერალდი, საქართველოში ნანი ბრეგვაძე, რა ვიცი, რეკა კვალიაშვილი, რა ვინც არსებობს ბოდიში, აბსოლუტურად ყველას პატივს ჩემ და ყველა მოვისმინე და აღარ ვიცოდი თუ რამე შეიძლება ახალი და გამეოცებინა და გავეოცებინე რამეს და ეს არის სანდამი. ეს არის მომღერალი ბრაზილიელი, რომელმაც დაგუგლეთ თქვენც თუ არ იცით და ისე ამოვნეთ. მე ჩამოდი და აი და გია მანჯგალაძეს დაუკავშირდი, რომ გია მე და შენ ახლა უნდა გავაკეთოთ ეს ფესტივალი, მეტი რომ გია აკეთებთ ამ ფესტივალს. გია მეხმარება. ბავშვობაში გადავარდი უცებ. ხო, არა გია შენ უნდა იყო მეთქი. ხო და გიამ აბა უცბად მომიზებნე ვინ ჩამოვიყვანოთ და მიზებნის ამას. სამ დღეში ყოულობ ამის პროდუსერს. ახლა ეს ბედის წერა არის, ნამდვილად არის. ხო, არ იპოვეო, გაგიშთა, გასკრო. ვიცი 19 აგვისტოს ჩვენ მას მოვისმენთ ბათუმში. მოვისმენთ ზუსტად აი მაგ მაგ მომღერალს და აი ბენდი სერიოზული, აი სამბებიდან აი აკეთებს ყველა ჟანს სამბაში აკეთებს. რაღაც საოცრება არის და აი საოცარი ინტერპრეტაცია. ძინას აგზობ იმ სიამონებას ახლა ვიგრძენი. როგორი სასიამოვნო საღამო იქნება 19 აგვისტო. აბუზო და აი მოვკვდი რა ამას რომ მოუსმინე რა. აი ახლიდან დავიწყე მუსიკის გაგება და სმენა რა, რაც ამან გააკეთა რა. ძალიან მაგარი ქარიზმატული, ძალიან საყვარელი თესოფლიოშია თან რასაკია, რასაკშია. ვაი მე არ ვიცი, ნუ 40 საათი. ხო, 40 მეტია, მაგრამ რა, ასაკი ჩვენი გამოცილება აქვს დიდი, ძალიან პოპულარული არის. ნუ ბატარები წავს, ვიღაცები ყავს ახლა ისინი ვენტში. ჩამოდის 9 კაციანი ბენდი ჩამოდის. აუ რა დღესასწაული გველის ბა. მე ესე იგი რომ დაურეკე და მივწერე ამას მწერილები წერე, ნუ შეიძლება არ გაუგზავნე? გაუგზავნე ყველაფერი რა თქმა უნდა და გადაირია რა უკვირდა ძალიან რატო რაღაცა მოუყევი და ნუ რაც მე მაგას წერილები წერე და სიყვარული უხსენი ამ სამბებთან დაკავშირებით და ჩემი დამოკიდებულება და ჩემი მოხვეწობა რასაც მე აქ ვაკეთებ, ნუ ძალიან დაინტერესდნენ რა. ვა, ყოჩა. როგორ გამიხარდა მეგობრებო, ნახეთ სულ ფიქრობდი რა გამეკეთები და ზამღუზი სად რა გამეტარებინა ჩემთვის განკუთვნილი შვებულება და ზუსტად ვიცი 19 აგვისტოს ვარ ბათუმში სამბა ფესტივალზე. სამბა ჩემთვის ძალიან ორგანული რამე, მე მდრო მე გავიზარდე ამ ფანგებში. დედა ჩემი, мама ჩემი, მთელი მისი მეგობრები, მთელი ჩემი ბავშვობა და მე უცებ ქეთი ჩემოვიდა რბილა ჩემ ცხოვრებაში და აი რაღაც თქვენ განაპირობეთ ჩემი მუსიკალური გემოვნება და ამისთვის მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჩემი მუსიკალური გემოვნება განაპირობა მანჯგალაძე გიამ დათოლოლაძემ და ნუ ლოლაძეების ოჯახიდან მოდიოდა ჩვენი ისა. მოკითხა ყველა ლოლაძეს, ყველა ჯარ მიყვარხართ. ამი მიყვარხართ და ხო მოკლედ აი რაღაცა მაგათ და თან კიდე ხო ბავშვობიდანაც ამას ხო უსმენდით ხო ამ ყველაფერს და ხო რაღაც მინდა მეთქვა და ამავე ვერაფერი ვიღა ჩვენ ვეღარ გავაგზავნებთ საუბარს იმიტომ რომ ჩვენთვის განკუთვნილი რომ ამოიწურა მე გამორთავ კამერას და გავაგზავნოთ საუბარი ვარ არაჩვეულებრივი გარემოში მოკლედ საოცარ გარემოში მომიყვანა ნანიკომ და ხო ვერ მიყვარს შენ თუ მომიყვანდი ესეთ ადგილას მარტო